თქვენი აზრით, რესპუბლიკელებმა რატომ დატოვეს კოალიცია? მე ფიქრობ, შეუშიდნენ პასუხისმგებლობას და ვალდებულებას და იმიტომ რომ რაიმე სერიოზული ფიქრო ვერ გააკეთეს და იფიქრეს რომ უნდა დაეტოვებინათ. რას შეცვლის ეს საპარლამენტო არჩევნებისთვის? საპარლამენტო არჩევნებისთვის, რა ვიცი, მე ვფიქრობ, ხალხი დაკარგავს ნდობას მათ მიმართ. რესპუბლიკელების მიმართ? რესპუბლიკელების მიმართ და საერთოდ ფიქრობ, ფონი ისეთია, რომ ვფიქრობ, რომ უნდა ისინი დაკარგავენ ნდობას ადამიანები. სხვა გზა არც ქონდათ, იცი, სინამდვილეში უნდა დაეტოვებინათ აუცილებლად. ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს უკვე ფაქტიურად საზოგადოებაში. საზოგადოებისთვის აღარაფერს აღარ წარმოადგენს რესპუბლიკელები. ეხლა კი არა, ადრეც კი სინამდვილეში არ იყო მიღებული ეს პარტია. პარტია კი არა, უშუალოდ თვითონ ამ პარტიაში მყოფი წევრები საზოგადოებისთვის მიღებული. და რას შეიძლება ეს გადაწყვეტილება? რესპუბლიკელებს არაფერს არ შეუცვლის. დადებით ყოველ შემთხვევაში მათთვის სასარგებლოს არაფერს. საპარლამენტო არჩევნების შედეგებში შეცვლის რაიმეს? მე მგონი კი, იმედი გვაქვს, რა ვიცი. ვის სასარგებლოდ და ოცნების სასარგებლოდ. რატომ დატოვეს თქვენი აზრით რესპუბლიკელებმა კოალიცია? თქვენ როგორ ფიქრობთ? ალბათ საჭირო იყო. რისთვის? თავიანთ ჯიბეებისთვის, რისთვის? ჩემთვის ხო არა? რა შეცვლის ეს საპარლამენტო არჩევნებში? რავი, აბა. ახალი შეერი ხალხი მოვა. კომენტარის გარეშე. მე მგონი, ალბათ უკეთესობისკენ წავა. ისთვის. ქვეყნისთვის და ჩვენთვის ალბათ. უკეთესი იქნება, მე მგონი. ასე უფრო მეტ ხმას მიიღებს რესპუბლიკური პარტია, როგორც ვთქვი. მე ვფიქრობ, რომ კი. უნდა მიიღოს. ეგ თავიდანვე ეგ. როგორ? აი, ეგრე უნდა ყოფილიყო. დაისვეს თავზე და აგერ. ანუ ცალკე უნდა ებრძოლოს არჩევნებისთვის თავიდანვე? არა, მასი რო არ გაერთიანებული, სხვანაირად მოხდებოდა ყველაფერი, ხო? მაგრამ ესეთი რაღაცა როგორ შეიძლება? აი, მედესენ ერთად ვიყოთ და ვიზმა კაცოთ. მე შენ გითხრა, რომ ესეთი რაღაცა როგორ შეიძლება? კაცს არ უნდა უღალატო, არ შეიძლება. არ ვიცი რა, არ ვიცი. არ ვიცი ეგ შულო, აბა რა ვიცი რა დედათო ეს. ა არაფერი არ შეიძლება მე მგონი. ასე იქნება ისეთი ისაერობა, არაფერი არ შეიძლება. ასე ვიქნებით ისევა დაღუპულები. რავი, რა გეთრათ, შეცვლით, შეიძლება შეცვალოს კიდეც ყველანაირი პრინციპები, მაგრამ რატო გადაწყვეტეს და მოსაკითხზე ვერ გიპასუხეთ, არ ვიცი კიდეც. აი, მე არ ვიცი, ალბათ თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის უფრო რო განახორციელონ, ან აღარ თვლიდნენ საჭიროდ, რომ ყოფილიყვნენ კოალიციაში. არა, ეს შეცვლის ეს რეალურად არჩევნებისთვის, საპარლამენტო არჩევნებისთვის თქვენი აზრით? ბევრს არაფერს. ალბათ რა ვიცი, არაფერს. იგივე დარჩება. ეგ რესპუბლიკელებს უნდა კითხოთ, თორემ. თქვენ როგორ ფიქრობთ? არ ვიცი.